მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ვსაუბრობდით იმაზე, დავასახელო თუ არა და დავაკონკრეტო თუ არა, სად ვიმყოფები, რამდენი კვადრატული არის ფასი და ასე შემდეგ. რადგან ყველა მაინც ამაზე იწერებით, საბოლოო ჯამში გვირეკავთ და ამას კითხულობთ კომენტარებშიც, სად მდებარეობს, სადაც დეტალურად დიდი ასოებით მიწერია, რომ ამ ადგილზე ვართ და ამ ღირებულებით არის, მაინც გვაქვს ამაზე ყოველთვის დიალოგი. მაგრამ გადავიდეთ მიწის აღწერაზე და დეტალებზე. დღეს ვიმყოფებით საგურამოში, კონკრეტულად ჯიღაურას ტერიტორიაზე. აქ გვაქვს საინვესტიციო მიწის ნაკვეთი, ჯამში არის 7500 კვადრატული და ღირებულება არის $65. რაც შეეხება ამ 7500 კვადრატულის გარდა გვაქვს კიდევ ორი სასახლკარე მიწის ნაკვეთი, ეს არის 600 და 750 კვადრატულამდე არის მიწის ნაკვეთი, ღირებულება ანალოგიურად $65 არის. რაც შეეხება მთლიანი ტერიტორია, ესეც სასახლკარე არის, ანუ საინვესტიციო სტატუსი არის აქ სასახლკარე, ორი კომპლექსური მშენებლობა არის ამ ტერიტორიაზე, არ დავკონკრეტდები რომელი და ანუ მათ შუაში მდებარეობს, ანუ ეს მიწის ნაკვეთი. ყველა კომუნიკაცია გვაქვს და რა მარტივად შეგიძლიათ რომ შეიძინოთ, დაიწყოთ ამ ტერიტორიაზე მშენებლობა და თქვენთვის სასურველი სახლი ააშენოთ. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა რომ დრო დამითმეთ, დროებით მომავალ შეხვედრამდე და დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზეც, რომელსაც ვიდეოს ბოლოს დავტოვებთ და ნომერი სად დავრეკო და როგორ დაგიკავშირდეთ, ნუ ვიდეოს ბოლოს იქნება აღწერაში. დროებით.